ამ წუთებში მთავრობის კანცელარიაში საქართველოს ნატოში ინტეგრაციის საკითხს განიხილავენ ნატოში ინტეგრაციის კოორდინაციის სახელმწიფო კომისიის 39 სხდომას პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. კომისია ახალი შემადგენლობით დღეს პირველად შეიკრიბა. კომისიის შემადგენლობაში შედიან საქართველოს წლიური ეროვნული პროგრამის განხორციელებაში ჩართული ყველა უწყების პირველი პირი. თემას იმედად არსალია განარსოს პირდაპირ ეთერში ემედა მოგესალმებით. სახელმწიფო კომისია ახალი შემადგენლობით დღეს ნამდვილად პირველად შეიკრიბა მთავრობის კანცელარიაში. სწორედ ეს კომისია იქნება პასუხისმგებელი ყველა იმ ნაბიჯზე, რომელსაც ახალი მთავრობა გადადგამს ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. კომისიის თავმჯდომარე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილია. ამ კომისიაში არიან ყველა სახელმწიფო უწყების პირველი პირები გაწევრიანებული. ჩვენ შეგვიძლია ახლა კომენტარი მოვისმინოთ, რომელიც სხდომის დასრულებისთანავე ალექსი პეტრიაშვილი მაგააკეთა. ბატონ ბიძინამ კაფეო ჩამოაყალიბა კიდევ ერთხელ და განსაზღვრა ჩვენი მთავრობის პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები ნატოსთან და ევროკავშირთან მიმართებაში. ეს იქნება ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტები. ამ თვალსაზრისით ყველა ის მექანიზმი, რომელიც არსებობს ნატოსთან თანამშრომლობის, ეს არის ნატო-საქართველოს კომისია, ეს არის ნატოსთან ყოველწლიური ეროვნული პროგრამის შემუშავება. ამ თვალსაზრისით ძალიან კაფეო და პრინციპული მითითებები გაეცა კომისიის შემადგენლობაში შემავალ მინისტრებს. სახელმწიფო კომისიის საქმიანობაში მონაწილეობის მიღება ეთხოვათ დიდა ბოკერიას, ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანს, ასევე საქართველოს დაზვერვის სამსახურის უფროს გელა ბეჟუაშვილს, რომელსაც აღსანიშნავია, რომ ის დღევანდელ სხდომას ესწრებოდა, პირველ სხდომას თავად დაესწრო და ასევე საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კოტე კუბლაშვილს. მადლობა იმედა არსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.